Kaha, I am called a Prisham Hedwar, Rasitri, Rachteba, Dresquepanashi, Sadwar, Trakuchir, Sait Mudivart, Tara Ragosheleva. Maloba, Kidir, Telechimo, so to speedily out your reactions, Mim Kondaro, the Sats, Kawida, Pirulli, Informatsebe, Oshinagan, Dargam Cheni, I am Suru, Aude, Pripingi Chavataro, Axia Chavataro, or the Sats Midis Operatia, Hemir Maknasro, Polaperikarga, downtown the Smararu, Chenest, Tinister, or downtown Deba. Та мере როდესაც დაიწყო ეს 20-ის და ნაციონალების ფრიდან 11 წინაამდე რაღაც სხვადასხვა პოლიტიკური განცხადებების გაკეთება, აი პირველი რეაქცია სოციალურ ქსელში დავწერე Facebook-ზე. Ჩვენ რაღაც ერი არა ვართ. Აი ჩვენ ვართ დაახლოებით რო არის აღწერილი ბევრ რომანებში, ჰუგენოტები და კათოლიკები რო ერთმანეთს ხოცავდნენ მე-16-მე-17 საუკუნეში. Როგორ შეიძლება ამ სიტუაციაში, როცა ტერორისტს ისა აქ რა ქვია აღებული თუ რეკეტიორს რა მნიშვნელობა აქვს, ბანკის შენობა და იქ ჩვენი მოქალაქეები არის? An ხელისუფლება მიდაპარაკოს იმაზე რომ ძევალი ნაცია თუ ქოცია, ან ოპოზიციის რეაქცია იყოს. Არა, მეორე მხარეც უნდა ვთქვათ, ეხლა რა უნდათ იქ მაჟორიტარებს რომ მიდიან და ბრიფინგს ატარებენ. Რამდენიმე საათი, არა, გვაქვს ჩვენ უნარი რომ დავივიწყოთ რომ ვართ ნაცები და ქოცები, ხელისუფლება და ოპოზიცია. Რამდენიმე საათი. Ეს ხო მე ჩვენ ერი არა ვართ. Მე მახსოვს ერთხელ მოხდა ეს სულ, აი 2008 წლის აგვისტოს ომის დღეებში რაღაც 1-2 დღე მოხდა ეგა. არ უნდა მისულიყვნენ იქ პოლიტიკოსები, აი მხარდაჭერა, მორალური მხარდაჭერა არ უნდა გამოეცხადებინა. მორალური მხარდაჭერას აცხადებენ, ეხა იქ ჩვენ რასაც უყურებთ, ეგ მორალური მხარდაჭერაა, რასაც უყურებთ, რომ იქ მარშმა და ევროპელებმა ცხვირპირი დაამტვრიეს ერთმანეთს, ან რაღაცა პიარზე გათვლილი, ეხა ხო გასაგებია, როდესაც არავის შენი ძეულობა არ ჭირდება და რა განცხადებათ, მე არ მგონია, რომ ამ ვითარებაში ჯამთელი ფსიქიკის, პოლიტიკურ ფსიქიკას გულისხმობ ადამიანს. Unda gauchedes is zogedad es politikosistvis eka ki aris normaluri ro nebismir situatsiashi politikosma unda ragatsa tavisi pozitsia gaqidos da miigos politikuri dividendi. Mara qvela tses aks gamonakrisi. Ai magalitad 2008 tlis agvistoshi ekhandeli gadasakhedda ro uqovs chven uqovs zalyan pasqvisgebliviani opozitsia, rotsa shemoichra ruseti da tankebi khurkhunebden sakartvelos mitseze, miukhedavod imis ro saakashvili dasanakhad ver uitadi qvela partia gaqsot pirvelma kampanizul gaaketa gantsadeba vere qolom tkvit ro sano mes ar damtavrde დამთავრდა ჩვენი ოპოზიციონერობა იქ. Აი მე მგონია რომ აიხა ეს ნორმალური კადრი არის ეს და თქვენ გონიათ რომ სადღაც ტეხასში ან ნიუ-იორკში რომ ბანკის შენობა აიღონ ეხა იქ მივა ბაიდენი და ტრამპი და განცხადებებს გააკეთებთ. მე არ მგონია რომ ეს ნორმალური არის და მე მგონია რომ აი ეს რაღაცნაირად ჩვენ ისე გავერთეთ ამ და ეს ყველაფერში იგრძნობა ეხა აქ ამ შენი გადაცემას ლაივში ხომ მიდის ალბათ ქვევით მიდის გამწარებული ოცნების და ნაციონალების კომენტარები რომ თქვენ ამოწყდით და ჩვენ არავართ ნორმალური ერი ერთ-ერთი წინა გადაცემაში თქვი და აი რაღაცა აფრიკაში მიდის ხოლმე არჩევნების დროს ამბები ეს რა ქვია ხუტუს და რომელიღაცა ტომები რომ ერთმანეთს ხოცავენ აი რაღაცა ჩვენ ძალიან დავემსგავსეთ აფრიკელ კანიბალებს და ძალიან შეგვიძლია ამეთარი დრამატიზება სახდნენ ახლა რა როგორ არ ვახტო ის ქვია არავართ ნორმალური ერი ეს ნორმალური არის ხარ აწყდება ლიტვაში ნორმალური ხელისუფლება თუ არა ყავს ეს არნიშნავს იმას რომ დიაგნოზასო არ ვართ ნორმალური არის ხელისუფლების არარსებობა და ვაკუუმმა გამოიწვია ისაც იქ ხდება თორე რა ქვია ნორმალური არის არა აი ხა მოჩა ერთ წამი ხელის ერთი თხისკენო და ერთი მგლისკენო თუ როგორ არის ის ნათქვამი ეს ხელისუფლება არის ხარ ასეც უყურებთ საქმეც მაგაში ხელისუფლება არ არის ხელისუფლებას არაფერი არ უყურებს ლიტვაში რომ ბანკი დააყაჭაღო ლიტვის ოპოზიცია მივა და იმას დაიწყებს რა ქვია ხელისუფლება არ გამოჩენილა მთელ დღის განმავლობაში და არ უთქვამს არაფერი და 2008 წელს ირაკლი რატო დავდექით მაშინ ნორმალური ხელისუფლება გვყავს და სააკაშვილი მე ახლა იქ ვიღაცის მისვლა არ მისვლას არ ამართლებ ისა ამართლებ პირიქით ვამბობ ერთრამეს რომ ხელისუფლება რომ მისულიყო და მას აიღო სადავეები ხელში არ მოგიწევდა შენი დასრულება და იგივე როდესაც ხელისუფლება ამბობს იმას რომ ძევალი სუსტად ამას ვამბობ. ხელისუფლებაზეც ეგვთქვი მე, რაც ნაცნობი. ნორმალური ერი ვარ და ბევრზე უკეთესი ერი ვარ. ასე ნორმალური ერი არა. ხო, ნუ ხა ნორმალური ერი თუ ვარ და მაინც მე მაჩანჩალა ვარ, მაშინ რაღაცა სხვისი ბრალი გაქვია. გაგანგებო და არ შევაწყოთ, იმიტომ რომ რასაც ამბობდა, ეგო ზუსტად იმის დადასტურება, რაც მე გითხარი, რომ რამდენად რადიკალიზებული არის ადამიანები შეხედება. ეხლა შეიძლება არეკო კობახიძესთან. და უთხრა რომ აი კახავკავა მიგივე თქვა, კობახიძე უპასუხებს ზუსტად იგივეს, რაც ამან თქვა. რო ეგ ვინც თქვა ეგ არის რუსეთის საქართველოს როგორ შეიძლება ეხა ვიღაცას დააბრალო უფრო ნაკლები რაღაცა ვიდრე ტრული ქვეყნის ჯაშუშობა რო ამბობენ რომ ევროპულმა საქართველოს რაღაცა გავაკეთეთ ანალიზი ხო მაგრამ ხო გაქვთ ეს სიმპათიები რუსეთის მიმართ აი სიმპათიები არ მოგწონთ როცა ქვეითერში მიწვევიან რო რუსეთთან იმიტომ რომ კაკო ბობოხიძე არის ოფიციალურად ხო კაკო ბობოხიძეზე არ ვამბობ რუსეთის კაკო ბობოხიძე გიგა ბოკერია ეგ პარტია იყო რუსეთის დაზვერვის მიერ შექმნილი ორგანიზაცია რომელიც 92 წელს ავტომატები ტანკებით ებძო ვიწევ დებატებში ევროპულ საქართველოს მარტო ხელისუფლებას რო იწოს ყველა დებატებში და ხელისუფლება იმალება. აგერ მოვიდნენ და რუსეთზე თუ აქ ცალაპარაკო, რუსეთზეც ველაპარაკოთ და კაკორას აკეთებდა 92-ში ადმირალ ბალტინის ჯართან ერთად რო ებრძოდა დამოუკიდებელ საქართველოს, იქიდან დაიწყოთ. მაგრამ
ეხლა საქართველოს ბანკის ზუგდიდის ფილიალის ძარცვაზე რო საუბრობთ, ესეც პუტინმა დაუკვეთა ალბათ და ესეც პუტინის ხელებია რა მას ჩართული. ამაში ძგავს რომ ეს კობახიძე და ბობოხიძე, ეს არის ერთი და იგივე დიაგნოზი, რეალურად ერთი პრობლემა. ვერ რო დაგიჭირეს და ჩვენ რო გარეთ აქციას ვაცხოვთ. გალიდან შეიძლება მაგრამ დივერსანტია. არ ვიცი ციხეში ჩანდა თუ არა. ეგეც რუსეთის დაზვერვის ბრალი. გამორიცხავ ერთ რამეს რომ გალიდან შეიძლება მაგას დივერსანტია გადმოსული. ირაკლი ზუტირას რა ჩვენო სიტუაცია არის ეს ხალხი და თეგერ მოიწმარა. კაკო ბობოხიძე. შეიძლება რუსეთის დაზვერვის აგენტი იყოს. არ მინდა ეს პოლემიკა რა ერთმანეთთან ვერ გააკვეთი გაბაბი. ერთი რამე ჩვენ ვიმოგვიყენოთ. არა შეგარდე სააკაშვილმა თქვა რომ ოქროში კახას მინდა ვკითხო და შემდეგ ლანას პოლიტიკური ნიშნით აი ასე და პოლიტიკური გემოვნების მიხედვით რაღაც მძევლების დისკრედიტაცია სახალხო დამცველმაც გააკეთა ამასთან დაკავშირებით განცხადება რომ ეს არის ძალიან სახიფათო რას ხედავ შენ აი ასეთ მიდგომაში რას ხედავ რისი მანიშნებელია ეს ყველაფერი ბოდიში ერთ დავამატებ კიდევ კარგი ტერორისტი არ იყო ძველი ქოცი, ანუ ჩემნაირი, აი ოდესაც ქოცებს ხას რო უჭერდი და ძალიან გაბრაზებული არ იყო ნაცემზე და არ მოკლა გაბრაზების ნიადაგზე. სხვათაშორის ახალისება ძალადობის ერთ-ერთი ფორმა, იმიტომ რომ გაბრაზების მიზეზები ჰქონდა ჩვენ, მაგრამ როცა შეიძლება ახალისე მოძალადეს, ამ შემთხვევაში ეგ დანაშაულია. კიდე კაი შვიდობი დამწავდა ეგ. ძველი ქოცი არა, მაგრამ ქოცი არ უკან ქოცები რო აი ქოცები ნაცემთან რო იყო მე მაშინაც ნაცემზე ვდივარ, ეს პირობითაც ვიძახი. კარგი, კარგი. ახასი არ იყოს. ამიტომ დავიწყე მე ეკა რომ ეს არის ძალიან ძიმე მოვლენა ჩემი აზრით და ჯერ ერთხელ გავლილი გვაქვს ახლა მე ჩემას ვიტყვი გასაგებია ახლა ოქროაშვილის აზრი და სხვების აზრით შეიძლება ამას არ ემთხეოდეს მაგრამ ზოგადად როდესაც ასეთი ტიპის ურთიერთობებში რომელსაც საერთო არაფერი არ აქვს პოლიტიკასთან შემოდის რა ის თუ ქოცია იმის დაჭერა შეიძლება და ის თუ ნაცია ის შეიძლება მძევალი იყოს ეს მე მახსოვს კარგად ერთხელ 91-92 წლებში, როდესაც ამნიადაგზე ოჯახები გაიყო და სააკაშვილის მართლობის პერიოდშიც იყო ეს, როდესაც ყველაფრის გამართლება შეიძლებოდა თუ ადამიანი იყო ნაცი და თუ არ ისახურებოდი და არ იყავი ნაცების მიმართ ლოიალური, ხდებოდი რუსეთის ჯაშუში. და მოусმინეთ აგერ ახლა ბობოხიძისაგან მაგალითად ეს პოზიცია. ეს როგორც წესი მთავრდება ძალიან ძიმე სამოქალაქო დაპირისპირებით. მე ხა იმის თქმა არ მინდა რომ 91-ში რაც დაგვემართა ის დაგვემართება, თუმცა ნაცების დროსაც ჩვენ ნახეთ რომ რამოდენიმეჯერ ამან ძალიან ძიმე შეტაკება გამოიწვია და ამაზე რა თქმა უნდა პასუხისგებელი პირველ რიგში არის ხელისუფლება. კონკრეტულად შესაძლოა აი ასეთ მიდგომებს მოყვეს სამოქალაქო დაპირისპირება მაგას. ველოდები და ამისი ბევრი ინიშნები იყო. აბა თქვენ რა გონიათ? ეხა გავრილოვის დღეებში რაც მოხდა ეს მარტო გავრილოვის გამზე დაჯდომამ გამოიწვია ან სარალიძის აქციებზე რაც იყო განა ეს ერთი უკვლელობის გამო მოხდა ეს არის საზოგადოებაში დაგროვილი ძალიან დიდი აგრესია ორ მხარეს. და მე ვერ ვხედავ რომ ის ვისაც შეუძლია რომ ამას დაუშვა წყალი და ასხა წყალ ვხედავ რომ ნაუც ასხამენ ორივე მხრიდან და ეხა ორივე მხრიდან ამ ორ პარტიას აქვს ძირითადი მედია საშუალებები მათ ყავთ ყველაზე მეტი რადიკალური მომხრეები და პირდაპირ მიდის აი მივექანებით აი აქეთკენ რაც არის ძალიან ცუდი მე ჩემას ვიტყვი ჩვენი პარტია თავისუფალი საქართველოს შეიძლება ძალიან განსხვავებული პოზიცია გქონდეს ამ შემთხვევაში დანარჩენებისაგან რომ ამ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა ერთი მოიგებს თუ მეორე ქვეყნის განვითარებას არ აქვს არანაირი პერსპექტივა ჩვენ ლიტვისგან მარტო იმის თიკი არ განსხვავდებით რომ იმათ კაი მთავრობა ყავს და ჩვენ ცუდი მთავრობა ყავს ეხლაც და ამის წინას და წინისწირაც არა ჩვენ არ შეგვიძლია კრიტიკულ მომენტებში ქონდეს დიალოგი მეორე საკითხი მე კაი მთავრობა შეიძლება აღარ ქართველი ერი რა შუაში არის ისა რა ქვია ეკა იქხარით რომ ეს არის პრობლემა ერშია პრობლემაო არის კი აბა რა ვთქვათ ეხა ესეც იმის ბრალი არის ვიღაც უცხო პლანეტელების ბრალი არა ანუ მთავრობის პრობლემას ვერ ხედავ და ერშია პრობლემა ესე იგი ეკა შენ რაღაცა წინასწარი განწყობა გაქვს ამითი დაიწყე ჩემი გამოსვლა თავრობის კრიტიკით დაიწყო რომ თავრობა რომ გამოვიდა არა მაგ იმდენჯერ გაიმეორე დაზუსტება მინდა უბრალოდ მაყურებლის ეგ არ ყავს ამ პრობლემა ესე შენ გინდა თქვა რომ თავრობა არის მარტო ყველაფერში დამნაშავე და ის რასაც დღეს აკეთებდნენ ნაციონალები და უგულავა რომ დღეს იქ ვიდეოდნენ და ტერაქტის ადგილას ბრიფინგებს ატარებდნენ ეს ნორმალურია ეს მოვისმინე ლანა მე ჩემ არა ერთ რაღაცას დავამატე კიდე ხარ რომ მე ჩემას არ ამგონია კიდე მომიწიო სიტყვა მეორე დიდი პრობლემა რომელიც არის კიდე ეს არის კრიმინალის დონე რომ ჩვენ ქვეყანაში ვერ მოიძებნა სწორი მიდგომა კრიმინალთან, იმიტომ რომ არის ორი ასევე უკიდურესობა. ერთი, როდესაც ესე იგი ადამიანი უნდა დაიჭირო და ციხეში გააოპატიურო, რასაც უყურებდით წინახელისფლების დროს და მეორე არის, რომ კრიმინალს უნდა მოვეკიდოთ გაგებით. ჩვენ რაც გვჭირდება, ჩვენ გვჭირდება ნორმალური ხელისუფლება, როდესაც იქნება მკაცრი პოლიტიკა კრიმინალის მიმართ. ოღონდ იმ საერთაშორისო სტანდარტების ჩარჩოებში, რაც თელსოფლიოში და ევროპულ ქვეყნებში არის.
დღევანდელი ხელისუფლების პირობებში, რომ კრიმინალი, მათ შორის განსაკუთრებით ნარკომანიასთან დაკავშირებული დანაშაული იმატებს, ეს არის აშკარა და ამ არჩევნების შემდგომ ერთ-ერთი დიდი გამოწვევა, რომელიც ელოდება, ნუ ახალ თუ არა განახლებულ ხელისუფლებას, მაინც მე დიდი იმედი მაქვს ამისი, არის სწორედ, რომ კრიმინალის დონე არის ქვეყანაში აშკარად მომატებული და ეს არის პოლიტიკის და არამხოლოდ ცალკეული ფაქტების გამო.